არაფრიც არ მეშინია. არაფრიც არ მეშინია. მე ჩემი დღე დამეცეს ხო? არ მეშინია. ხო, არ მეშინია. მე ტანკისტი ვიყავი ომამდე. ალეგორიული კომედიის დიდი მაესტროს ელდარ შენგელაიას მონალიზა. ცისფერი მთები, ანუ დაუჯერებელი ისტორია, რომელიც არანაკლებ გენიალური ყანჩელის მუსიკით წარმოგვიდგება. ეს არის ფილმი, რომელიც ისე ათამაშებს საბჭოთა ყოფის ძირგამომპალობას, რომ ეს რაღაც მომენტში დაუჯერებელია. ფილმი იმდენადაა დაყრდნობილი რეალობას, რომ ის გამოუცდელი თვალისთვის სრულ აბსურდში გადადის. მაგრამ ერთი წამით გააზრება, ცივი შხაპივით აფხიზლებს მაყურებელს და აწყებინებს ფიქრს, რომ გრენლანდი არა ნახატი, არამედ არის მთლიანად სისტემა. ცივი, უსულო, ადამიანობას მოკლებული, ხანდაზმული და მისი ერთადერთი საშველია, რომ გაიტანონ. გაიტანონ.